ეს ამბავი 13 წლის წინ დაიწყო. ისმენ. თქვენთან წინადადება მაქვს. ხო და სად მოვიდა? როდესაც პირობები საგრძნობლად იცვლება. ჩვენ მალე დავბრუნდებით. ჩვენ მალე მოხედავ როგორ იცვლება ყველაფერი. ძალიან უცნაურია, ძალიან თან დასაწყისზე ეს ხო ხვდები არა. ვიცი, მერე დავილაპარაკოთ მაგრამ. ხო რა. სად იყავი ამდენი ხანი? რატო დაიკარგე? ხომ იცი რაც ხდება? ძალიან ბევრი ელოდება დამიჯერეთ. ბატონო. გზაში ვარ. გელოდებით. როდის? დაიწყეთ. 1 მაისიდან 877-ის შემქმნელებისგან დავიწყოთ. მხოლოდ ჯეოსელის აბონენტებისთვის. ორი თეთრი მეორე წუთიდან თქვენი ქსელის ნებისმიერ აბონენტთან 39 თეთრი ნებისმიერ საერთაშორისო ზარზე და არავითარი სააბონენტო გადასახადი. ქსელი, თქვენი ქსელი.